განცხადება, სადაც ნათქვამია, რომ პოლიტიზირებულია და პოლიტიკური ელფერი აქვს ამპალატებს, როგორ უპასუხოთ? ამას მხოლოდ ფისკალური ელფერი და საქართველოს ფინანსთა სამინისტრო დაკავებულია იმით, რომ შეამოწმოს ორგანიზაციები, როგორი ხდიან გადასახადებს და რამდენად პირნათელნი არიან ისინი ბიუჯეტთან. Არანაირი პოლიტიზირება საკითხის არ არის და ერთი რა ძალიან მნიშვნელოვანია. Arts ერთ ორგანიზაციაში, საქართველოს ფინანსთა სამინისტროს არც ერთი სტრუქტურის მუშაობა, არც ერთი წამით არ გამოიწვევს ამ ორგანიზაციის მუშაობისათვის ხელშეშლას. Ყველა სამსახურს მე ვერ ჩამოგეთვლით, არის ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაციები ამ სამსახურებიდან, მათ შორის გადასახადების დამალვასთან დაკავშირებით და ფინანსთა სამინისტროს შესაბამის სამსახურების სწავლობენ. Სხვათა შორის დასუფთავების სამსახურში საგამოძიებო დეპარტამენტის შესრულია ორი წლის წინ აღძრულ სისხლის სამართლის საქმეზე. Ანუ ორი წლის წინ იყო აღძრული სისხლის სამართლის საქმე დასუფთავების სამსახურში, შემდეგ როცა შევიდა საგამოძიებო სამსახური, არ ვიცი ვისი გადაწყვეტილებით, ორ საათში ისინი გამოიყვანეს, თუმცა საქმე აღძრული იყო, ამიტომ ჩვენ უბრალოდ განვაახლეთ შესწავლა იმ პროცესების, რომელიც ორი წლის წინ წინა ხელისუფლებამ ჩათვალა, რომ დარღვევით ხორციელდებოდა დასუფთავების სამსახურში. Ყველაფერს მე დაწვრილებით მოგაცხადე. გარდა ამისა რიყის და ბატონ კახიკალაძესთან გაარკვეთ. ბატონ კახიკალაძესთან ისაუბრეთ. ენერგეტიკის მინისტრთან ისაუბრეთ ამ თემებზე. ბატონო, გარდა ამისა თქვენ აპირებთ, თქვენი სამსახურები აპირებენ შეისწავლონ რიყის და აღმოჩენების გამზირის პროექტები და თუ არის უკვე რაიმე დეტალები ცნობილი. Არაფერ, მიმდინარეობს მუშაობა. Ის რომ აღმაშენებელზე უხარისხოდ გაკეთდა, მე მგონი ყველა მეთანხმებით, ხო? დანარჩენი საკითხები ძიების შემდეგ, შესწავლის შემდეგ გახდება ცნობილი საზოგადოებისთვის.